გარის მედიის როლი. ახლა უცბად თავში ამოტივდა ერთი ისტორია, რომელსაც ქვია უოტერგეიტის სკანდალი, ხო? გახსოვთ, ბევრ თქვენთანგანს ერთ-ერთი ყველაზე ინტელექტუალური ამერიკელი პრეზიდენტი ნიქსონი იძულებული იქნა სხვათაშორის, მე მგონი პირველი შემთხვევა იყო ამერიკის ისტორიაში, როცა მოქმედი პრეზიდენტი გადადგა, იმიტომ რომ ერთმა მედიურმა საშუალებამ გამოაქვეყნა მასალები, თუ როგორ უსმენდა მისი საარჩევნო შტაბი მოწინააღმდეგეს საარჩევნო შტაბს. ანუ ეს შეძლო ერთმა კონკრეტულმა მედია საშუალებამ. თქვა და ამ მედია საშუალების რედაქტორი ან ფლობელი ყოფილიყო თქვა ნიქსონის მომხრე და იქნებოდა ამ თქვა ინფორმაციის გაჟონვის წინააღმდეგი. აი, როცა არის ბაზარი, პრესმედიური ბაზარი, შენ ყოველთვის გაქვს საშუალება, მაგრამ ეს ბაზარი სულ ქვეყანაში უფრო მსხვილია, ბუნებრივია, საქართველოში მცირეა ეს ბაზარი, შენ გაქვს საშუალება, რომ ეს ინფორმაცია არ დაიკარგოს და შენ შეიძლება ეს ინფორმაცია წაიღო და გამოაქვეყნო სადმე სხვაგან. ესმით, ანუ ეს ბაზარი მედიური უნდა არსებობდეს. ჩემი აზრით, გარკვეული ნიშნები ამ ბაზის არსებობისა საქართველოში არსებობს, ხო? ანუ რო არ დაიკარგოს ღირებული მასალა, რო არ ჩაიხშოს თავისუფალი სიტყვა. თქვენ გახსოვთ ასეთი ტერმინი გამარჯვებული ტელევიზია, ხო? თავის დროზე რუსთავ ორს დაარქვეს ასე, იმიტომ რომ ჩვენ ხედავდით პირდაპირ რეპორტაჟებს ვარდების რევოლუციისა, ხო? ახლა რა საქართველოს არეძინა იმ დღეს და ყველა უყურებდით დილამდე. ანუ წარმოიდგინეთ დღეს როგორ შეიცვალა მედიის როლი, კიდევ უფრო მნიშვნელოვანი გახადა, როცა უკვე პრაქტიკულად ჩვენ ლაივში შეგიძლია ნახო ნებისმიერი მოვლენა, ხო? აი თქვა ერთ-ერთი ასეთი მაგალითია, კი კუვეიტის განთავისუფლება რო ხდებოდა, ხო? ჩვენ გვიჩვენებდნენ ამერიკულ არმადას, ჯარს, რომელიც მიდიოდა ერაყში, მიფრინავდნენ თვითმფრინავები და ტანკები და რაღაც. Ну, ეს იყო საოცარი ლამაზი სანახაობა და ყველა ხდებოდით, რომ ну, ერაყს ესე კარგი, ესე იგი დღე არ ელოდება, იმიტომ რომ ეს უძლებელი არმადა. ანუ ჩვენ ხედავდით ომს პირდაპირ ეთერში, მაგრამ აქ ბევრი სხვა პრობლემა იჩენს კიდევ თავს, იმიტომ რომ პრესმედიას აქვს საშუალება, როგორც ძალიან დადებითი როლი ითამაშოს, იმიტომ რომ პრაქტიკულად ის არტოვებს სივრცეებს. ის მან ტოტალიტარიზმი, შირონ პერესმა თქვა ერთხელ საოცარი ფრაზა, ნუ ისრაელის პრემიერ-მინისტრმა. ტელევიზიამ ტოტალიტარიზმი შეუძლებელი გახადაო, მაგრამ დემოკრატიაო აუტანელიო. Ну, მეორე ფრაზას დავირო დამანებოთ, ტოტალიტარიზმი რატო შეუძლებელი გახადა? იმიტომ რომ შენ ვერაფერს ვერ დამალავ. იმიტომ ყველაფერი შეიძლება გადაიღო, შეიძლება გადაიღო მობილური ტელეფონი და ეს პირდაპირ გაშურდეს ყველა, ასე ვთქვათ, ყველა ეკრანზე, ხო? ამიტომ ეს ახალი შესაძლებლობები, რომელიც ეძლევა მედიას, მან ძალიან, ნუ, გონივრულ და კეთილსინდისიერად უნდა გამოიყენოს, იმიტომ რომ მას შეუძლია როგორც გიგანტური და სასიგეთო ნაბიჯები გადადგას ქვეყნის დემოკრატიული განვითარებისათვის, ასევე შეუძლია ბევრი უარყოფითი შედეგიც გამოიწვიოს, იმიტომ რომ манипуліრება საზოგადოებრივი აზრით ავტორიტარულ, ტოტალიტარულ რეჟიმებს და გარკვეულ ჯგუფებს ყველაზე უფრო შეუძლიათ სწორედ პრესმედიის გამოყენება.